კი ბატონო, მე დავსვი კითხვა რა ინტერესებდათ გამოკითხვაზე როცა იყავი მეთქი და რა არ ვიცი, რამდენად ფორმალური იყო. რა თქმა უნდა, ინტერესებდა დეტალები, რისი გახსენება შემეძლო, რისი აღწერა შემეძლო, ეს ყველა ინფორმაცია რა თქმა უნდა მივაწოდე სრულად. ის იმ ადამიანთა ჯგუფში მე ასე ვიტყოდი იმ ძალადობრივ ბანდიტურ დაჯგუფებაში, რომელსაც უხელ საღამოს შერატონ ბათუმში დიმიტრი სამხარაძე ხელმძღვანელობდა. ჩემთვის ნაცნობი მხოლოდ დიმიტრი სამხარაძე იყო და კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც მანამდე ვიდრე ეს ექსცესები მოხდებოდა, რამდენიმე წუთით ადრე თავად გამომეცნაურა, როდესაც მოვიდა იმ სავარძელთან, სადაც მე ვიჯექი და შემომთავაზა სასმელი, რომ ეს იყო ის მანველიძე, თუ არ ვცდები, შენ ასე ყვებოდი დღეს. კი, რომელსაც გავეცანი და აღმოჩნდა გიორგი მანველიძე, რომელიც შემდეგ ასევე მონაწილეობდა ამ დაჯგუფების აქციაში და ეს ყველა ინფორმაცია რა თქმა უნდა მე მივაწოდე გამოძიებას და მთავარი მოთხოვნა ერთ-ერთი არის ის, რომ დროულად იყოს ამოღებული შერატონის სასტუმროს ვიდეო კამერების ჩანაწერები. კი, შერატონმა ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის მზადყოფნა გამოთქვა, მათ გაავრცელეს განცხადება, თუმცა ზვიად ერთი რამ მაინტერესებს, აი შენს შემდეგ თავდასხმა მოხდა რამდენიმე წუთში, დაახლოებით 15 წუთში თუ არ ვცდები, თავდასხმა მოხდა. მე დაახლოებით 20 წუთის შემდეგ ჩამოვრუნდი დაბლა ფოიეში და იქ უკვე დამხვდა სხვა სურათი, ეს მოძალადეები იყვნენ გაქცეულები და სასტუმროს ფოიეში იყო ასევე დაზარალებული კი, გიორგი გახარია. კადრი ამოატრიალე თუ შეიძლება. გიორგი გახარია. მე სწორედ ეს მაინტერესებდა. გიორგი გახარიას შემთხვევაში და მე მოგვიანებით ზვიად ძიძიგური მეყოლება სტუმრად ის უფრო მე დეტალს გვეტყვის ამასთან დაკავშირებით, მაგრამ იქ საუბარია 10-მდე პირზე. შენ შემთხვევაში რამდენი პირი მონაწილეობდა ამ ამდენივე 10-მდე პირი, იმიტომ რომ იქ იყო რამდენიმე ადამიანი, რომელიც ერთ მაგიდას ანიშნა, რამდენიმე მეორე მაგიდასთან, თავად დიმიტრი სამხარაძე თავის თანხმლებ პირთან ერთად და კიდევ რამდენიმე ადამიანი, რომელიც გარედან შემოვიდა. მე ვფიქრობ, რომ აი ასე 10-მდე ადამიანი იქნებოდა, რომლებიც ერთად დაიძრნენ დინებით ფხიზლები იყვნენ, ზვიად, ფხიზლები იყვნენ, თუ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ იყვნენ, აი რა როგორ შეატყვეთ? მაგის ექსპერტიზა ძალიან გამიჭირდება, თუმცა თუ გავიხსენებ იმას, რამდენიმე წუთის ადრე გიორგი მანველიძე ამ სასმელით მოვიდა, რომელშიც რაღაც კონიაკის ან ვისკის შეფერილობის სითხე ესხა, სავარაუდოდ სვამდნენ და აღნიშნავდნენ ძველი ახალცელს, ხომ? ამიტომ იყვნენ იქ მაგიდასთან დამსხვრები და აი უცბად აი ამ ყველა იმ სრულ იდილიურ სიტუაციაში, რომელიც იყო სასტუმროს ფოიეში, უცბად მისცა სხვა მასშტაბი დიმიტრი სამხარაძემ, რომელმაც გადაწყვიტა, რომ აი ეს პროვოკაცია მოეწყო და ჩაეტარებია ძალადობის აქტი. კი, აი რაღაც საჩვენებელი იყო თითქოს ეს ყველაფერი. მე შენ დეტალებს არ გაყოლებ, იმიტომ რომ არაერთხელ მოყევი და ჩვენ მაყურებელსაც მოსმენილი აქვს რა და როგორ მოხდა და მაინტერესებს ის რაც ჯერ არ მოგვისმენია. თითქოს აი არის რომ დღეს ეხლა როგორც მაგალითად გუშინ პრობლემური იყო ის რომ გამოკითხვა იქ ადგილზე არ შედგა მიუხედავად იმისა, მე არ ვიცი ბატონი გახარიას შემთხვევაში იყო თუ არა რაიმე საგამოძიებო მუშაობები ჩატარებული, მაგრამ კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში, როდესაც მე გამომძიებლები, რომლებიც ადგილზე იყვნენ და მელაპარაკდნენ ზედაპირულად მომაყოლეს არაწერილობითი ფორმით რა მოხდა და როგორ და იქ ყველაფერი ადგილზე იყო, მე ის კონკრეტულ ადგილს სავარძელს, მაგიდებს, კამერებს ვაჩვენებდი, ვინ სად როგორ იმყოფებოდა იმ დროს, მაგრამ მათ ეს გამოძიება იქ არ ჩაატარეს. მე როდესაც აი ამ 20 წუთიანი ინტერვალის შემდეგ დავბრუნდი ნომრიდან დაბლა ისევ ფოიეში, როდესაც მოვიდნენ ჩემი კოლეგები, მეგობრები და უკვე გამოვიძახეთ შემდგომ პატრული, მე ჩამოვედი თუ არა, გავხედი აი მაგიდებს ზუსტად, სადაც ეს ადამიანები ისხდნენ, მანამდე ვიდრე მე დიმიტრი სამხარაძე ამ ყველაფერს
დაგეგმავდა ჩემთან მიმართებით და დავინახე რომ ყველა ორივე ეს მაგიდა იყო გასუფთავებული, იქიდან იყო აღებული ჭიქები, სხვადასხვა იქ თევზებზე რაც ეწყოთ, ბოთლები, დიდაც ისინი ალბათ შვამდნენ სხვადასხვა სითხეს. აი ეს ყველაფერი იყო გაწმენდილი, ალაგებული, რაც მიმაჩნია რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნივთლიცება იყო, რომელიც გაანადგურეს. ის აკრეფილი იყო აი ის ჭურჭელი, რომელიც მესროლა მანველიძე მართალია ის ანც და მეც და დაცვის თანამშრომელსაც რომელიც მეფარებოდა და დაიმსხვრა, იმიტომ რომ რეგისტრაციის რეცეპშენის მაგიდას დაეჯახა და მიემსხვრა ეს საყვავილე თავისი ყვავილებითა და მიწით იქ მიმოიფრქვა. ესეც აწმენდილი იყო. ანუ ყველა ნივთლიცება ამ ადამიანებმა მე დარწმუნებული ვარ არა თავისი ნებით სასტუმროს თანამშრომლებმა, არამედ გამოძიების ხელდასმით. ხო, და ეს ყველაფერი მოხდა იმიტომ, რომ პოლიციამ დააგვიანა და ადგილზე დროულად არ მოვიდა და ცხადია, როგორც უნდა წესი და რიგი. მაგრამ როცა მოვიდა, მაშინაც შეიძლებოდა აი ამ სამუშაოების ჩატარება, რომ ზვიად, ეხლა ვკითხულობდი ზუსტად, მე არ ვიცოდი ეს ინფორმაცია, აი რამდენიმე წუთის წინ დაიდო ინფორმაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა წერს ამას სოციალურ ქსელში, რომ შერატონ ბათუმი უარს ამბობს ზვიად ქორიძეს ვიდეო მასალა გადასცეს, სადაც მასზე თავდასხმა აღბეჭდილი და რომ მიუხედავად ამ უარისა შეეცდებიან ყველანაირი სამართლებრივი მექანიზმის გამოყენებას, რომ და მიაწვდიან ინფორმაციას საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც თავარი არის, რომ ეს მონაცემები აუცილებლად მოიპოვოს გამოძიებამ, ამოიღოს გამოძიებამ და იყოს ის საქმის მასალებში. მეორე, ასევე მნიშვნელოვანია, რომ მე როგორც მოქალაქეს ჩემი პერსონალური ინფორმაცია, რომელიც არის დაცული შერატონის სასტუმრო შერატონ ბათუმში, ის ინფორმაცია უნდა გადმომეცეს, რა თქმა უნდა, იმ კონკრეტული ვადის მითითებით, რომელსაც მე აღნიშნავ იმ განცხადებაში, იმიტომ რომ პერსონალური აქ საუბარია იმ პერსონალური ინფორმაციაზე, რომელიც მეორე მე შემეღება. კი, და ბოლო კითხვასაც დაგისვავ ზვიად და გაგათავისუფლებ, რას უკავშირებ ამ ყველაფერს შენ? აი როგორ ფიქრობ, მე ივანიშვილი როდესაც დასანქცირდა, ჩვენ ვსვავდით ხოლმე ჟურნალისტები ამ კითხვას, რომ აი ეს დასანქცირება როგორ იმოქმედებს, როგორი იქნება მისი შემდგომი ნაბიჯები, დაიხევს უკან თუ უფრო მეტად ხისტი იქნება მისი პოლიტიკა, არ ვიცი, აი რას უკავშირებ ამას ყველაფერს, რაც მოხდა შენთან დაკავშირებით, გიორგი გახარიასთან დაკავშირებით, ჩვენს კოლეგასთან, მზია ამაღლობელთან დაკავშირებით, რა არის ეს, რა ეტაპია? ეხლა რომ თუ ჩვენ ამოვართ იმ პრინციპით, რომ აქ რაღაც დემოკრატიული მართლობა გვაქვს და რაღაც პატარა გადაცდომებს ვაწყდებით, მაშინ რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მივალთ სწორ ნიშნულთან, იმიტომ რომ აქ არა გვაქვს გადაცდომებთან საუბარი, ეს არის პოლიტიკური მართლობის წესი და ასეთი მართლობა ახასიათებს მხოლოდ დიქტატურას. როდესაც აი ამ მართლობის წესზე ვსაუბრობ, ჩვენ ვსაუბრობთ ბიძინა ივანიშვილის დიქტატურაზე. და ეს დიქტატურა ყველა განზომილებით არის ჩვენ ცხოვრებაში შემოსული. ეს არის სიძულვილის ენა, ეს არის ძალადობა, ეს არის ცემა, ეს არის დევნა, როგორც საპოლიციო მანქანების, საპოლიციო სისტემების, რომელიც აბსოლუტურად არ წარმოადგენს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს დამცავ ინსტრუმენტს, არამედ ეს არის ბიძინა ივანიშვილის ხელში აბსოლუტურად მოქალაქეების დევნისა და მოქალაქეებზე ძალადობის ინსტრუმენტი და ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა გამოვლინებებს, როდესაც მოქალაქეებს ერთმანეთს აპირისპირებენ, როდესაც რა თქმა უნდა ცდილობენ რომ მოძებონ 1000 ტიპის განტევების ვაცები, რომელზეც გადაამტვრევენ მერე ჯოხს, გნებავთ ქვეყნის შიგნით, გნებავთ ქვეყნის გარეთ, ამიტომ ეძებენ ყველგან აგენტებს, ამ დროს თავად არიან აგენტები და ღია აგენტები, რომლებიც ასრულებენ კონკრეტულად რუსეთის პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ დაკვეთას, რომ აი ასეთი საქართველოს შექმნან აქ, ასეთი სახელმწიფო ჩამოაყალიბონ საქართველოში. ჩვენ ვხედავთ, რომ სასამართლო მთლიანად ინსტრუმენტია აი ამ ძალადობის ხელში
და ის რაც მოხდა იგივე მზიან მაღლობელთან დაკავშირებით ჩვენ რა დავინახეთ რომ პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო ეს ყველა მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი ინსტიტუცია აღმოჩნდა ჭანჭიკი ბიძინა ივანიშვილის დიქტატურის. თუმცა ეს ჩვენ ბევრად ადრე დავინახეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ დავინახეთ იმ პოლიტპატიმრების საქმეებში, რომლებითაც საპყრობილეები უკვე გადაჭედა ბიძინა ივანიშვილმა. დავინახეთ აი იმ გაუგონარ დევნაში ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევები და უკვე რამდენი ადამიანია დაჯარიმებული უკვე ადმინისტრაციულ პატიმრობაში მყოფები და ხედავთ რომ ყოველდღიურად იზრდება დღეების ოდენობა, როდესაც ამ ადამიანებს საპყრობილეში სვამენ და ხედავთ იმას რომ უკვე 15 დღე აღარ ყოფნის და მე დარწმუნებული ვარ ქართული ოცნება იფიქრებს იმაზე რომ ეს დღეების ოდენობაც გაზარდოს, ხო? იმიტომ რომ ეს რეპრესიული მანქანაა, რეპრესიული მექანიზმია, რომელიც სრულად უნდა ამუშავოს, სრულად უნდა დატვირთოს ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ აი ეს ვიკითხე, სწორედ რა ეტაპია, როდესაც სრულად აი ასეთი დატვირთვით მუშაობს უკვე რეპრესიული მანქანა თქო და დაგემშვიდობები. დიქტატურა გადმოვიდა უკვე რეაქციის რეჟიმში, დიქტატურა გადმოვიდა შეტევაზე. ჩვენ რამდენიმე თვის ან წლის წინ, როდესაც საუბრობდით და სულ ქონდა კამათი სხვადასხვა სატელევიზიო ეთერში, რომ ეს არის დიქტატურა თუ იქ იყო მოსაზრება რომ ეს არის რაღაც უფრო ავტოკრატია რომელსაც აქვს რაღაცა კონკურენტული უნარები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ხედავთ იმას რომ ამ პერიოდში ბიძინა ივანიშვილს არ ქონდა რეაქციული რეჟიმი ჩართული, ის ამ ყველაფერს ამ პოლიტიკურ დიქტატორულ რეჟიმს აყალიბებდა და უკვე როდესაც დაჭირდა მას ეს და ეს დაჭირდა 2024 წლის გაზაფხულიდან სრული სვლით, როდესაც მას შემოაბრუნა რუსული კანონი, ჩვენ დავინახეთ რომ 1 წელი რეაქციის რეჟიმში მუშაობს ბიძინა ივანიშვილის დიქტატურა, ის მხოლოდ შეტევაშია, მხოლოდ იღებს რეპრესიულ კანონს თავისუფალი ნების წინააღმდეგ, დემოკრატიის წინააღმდეგ და ჩვენ ვიცით რომ 2024 წელი რეკორდულია ასეთი კანონების მიღების ოდენობით და ჩვენ ხედავთ აი ამ ფორმით კოლოსალური მასშტაბებით მიტაცებულ არჩევნებს, ჩვენ ხედავთ ქვეყნის საგარეო კურსის ასეთ ცვლილებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ ხედავთ თავისუფალი ადამიანების ნების წინააღმდეგ ასეთ გააფთრებულ ომს.